თუ ნატოს ღირებული პარტნიორი ალიანსი მზადარის გააძლიეროს პარტნიორობა როგორც ჩვენს ქვეყანასთან, ისე უკრაინასთან. ქრონიკამ ექსკლუზიური ინტერვიუ ჩაწერა ალიანსის გენერალური მდივნის სპეციალურ წარმომადგენელთან სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში. ჯეიმს აპატურაიმ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე ისაუბრა. კეთი ხარდავასგან მოვისმენთ უფრო მეტს. მოგესალმებით, ჯეიმს აპატურაიმ განაცხადა, რომ ნატოდან საქართველოს მიმართ მხარდაჭერა არის ძლიერი. ეს პოზიცია ნატოს წევრი ქვეყნების დედაქალაქებიდან არ იცვლება. ნატო მზადა და ეძებს გზებს, თუ როგორ გააღრმავოს და გააძლიეროს თანამშრომლობა ასპირანტ ქვეყანასთან, რომელსაც მოიხსენიებენ ღირებულ პარტნიორად და ასევე ნატოს კრიტიკული მნიშვნელობის პარტნიორ სახელმწიფოდ. ჩვენ ვესაუბრეთ, რა თქმა უნდა, მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით. ჯეიმს აპატურაი აცხადებს, რომ იმის გამო, რომ ალიანსი დაინტერესებულია საქართველოს წარმატებით, ძალიან ყურადღებით აკვირდება მიმდინარე პროცესებს. პოლიტიკურ კრიზისზე იყო საუბარი ნატოში, როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი იმყოფებოდა ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში, შეხვდა ნატოს გენერალურ მდივანს და ელჩებს. ახლა ჯეიმს აპატურაი ნატოს სახელით მოუწოდებს პოლიტიკურ პარტიებს შეთანხმებისკენ და კომპრომისისკენ. ჯეიმს აპატურაი აცხადებს, რომ აუცილებელია საქართველოსთვის ფუნქციონირებადი საპარლამენტო სისტემა, დემოკრატიული პროცესები და რეფორმების გაგრძელება. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ნატოში ვიზიტის დროს ხაზი გაესვა ფუნდამენტურად ძლიერ პარტნიორობას საქართველოსა და ნატოს შორის. საქართველოს მადლობა გადაუხადეს და ჩვენ ყოველთვის ხაზგასმით აღვნიშნავთ ასპირანტი ქვეყნის წვლილს საერთაშორისო უსაფრთხოების საკითხებში, შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოების უზრუნველყოფის საქმეში. საქართველოში პოლიტიკური პოლარიზების გამო ნატოს წევრი სახელმწიფოები შეშფოთებულები არიან. პოლიტიკური პარტიები აუცილებელია შეთანხმდნენ და ამისთვის ისინი კომპრომისზე უნდა წავიდნენ. აუცილებელია საქართველოში რეფორმები გაგრძელდეს. ეს რეფორმები სჭირდება ქართველ ხალხს, ქვეყანას, რომელიც მიიწევს ნატოს მომავალი წევრობისკენ და ამას სჭირდება სრულყოფილად ფუნქციონირებადი პოლიტიკური სისტემა და არა ისეთი პოლარიზებული სისტემა, როგორიც დღეს არის საქართველოში. ნატოს წევრი ქვეყნები არ მიმართავენ პარლამენტის ბოიკოტირებას ასეთი გახანგრძლივებული ვადით. ნატოს წევრ ქვეყნებში ოპოზიცია პარლამენტს ბოიკოტს არ უცხადებს. პოლიტიკურ პარტიებს აქვთ განსხვავებული მოსაზრებები. ეს მესმის, მაგრამ ადგილი, სადაც ამ საკითხზე მსჯელობა უნდა შედგეს, ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოა. ჯეიმს აპატურაიმ ისაუბრა ასევე კრისტიან დანიელსონის დოკუმენტზე, რომელსაც იცნობენ ძალიან კარგად ნატოში და როგორც ჩვენი რესპონდენტი აცხადებს, ის იყო მისაღები პარტნიორებისთვის და წესით, როგორც ისინი ამბობენ, პოლიტიკური პარტიებისთვისაც უნდა ყოფილიყო ეს დოკუმენტი მზადყოფნის გამოსაცხადებლად და ხელმოსაწერად საკმარისი. მუშაობა უნდა გაგრძელდეს. ჯეიმს აპატურაი აცხადებს, რომ კრისტიან დანიელსონი არის მაღალი დონის პროფესიონალი და აუცილებელია, რომ ევროკავშირის ინიციატივით დაწყებული მედიაცია იყოს წარმატებული. ნატოდან გზავნილი ასეთია. ნატო არ არის ჩართული პროცესში და ასეთი ხასიათის კრიზისის გადაჭრაში. ჩრდილოატლანტიკური ალიანსი მოუწოდებს ყველა პოლიტიკურ ძალას შეამცირონ აღმოფხრან ქვეყანაში პოლიტიკური პოლარიზება და შეთანხმდნენ კრისტიან დანიელსონის მიერ წარმოდგენილ ინიციატივების პაკეტზე, რადგან დანიელსონმა იცის, რასაც აკეთებს. ეს დოკუმენტი საქართველოში პოლიტიკურ პარტიებთან აქტიური შეხვედრების შემდეგ შედგა. პროცესი ძალიან გაგრძელდა და დიახ, მე ვეთანხმები მათ, ვინც ამბობს, რომ ახლა ინიციატივა საქართველოდან უნდა წამოვიდეს. ევროკავშირმა დიდი ძალის ხმევა გამოავლინა, მაგიდაზია წინადადებები და ახლა პოლიტიკური ნებაა საჭირო. ჯეიმს აპატურაის დღეს ჩვენ ასევე ვკითხეთ მომავალ გეგმებთან დაკავშირებით, ვინაიდან ნატოში ახლა ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია. ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრები ემზადებიან მომავალი სამიტისთვის, რომელიც ზაფხულში უნდა გაიმართოს. გუშინ ნატოში იმყოფებოდა უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი და ერთ-ერთმა ჩემმა კოლეგამ ნატოს გენერალურ მდივანს ჰკითხა, ხომ არ შეუშლის უკრაინას ხელს ის, რომ ტერიტორიებს ვერ აკონტროლებს სრულად ნატოში გაწევრიანებული გზაზე? იგივე კითხვა მე დავუსვი დღეს ჯეიმს აპატურაის, ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურმა წარმომადგენელმა. თქვა, რომ ეს პრობლემა საქართველოს მრავალი წელია აქვს, მაგრამ არ შეუშლია ხელი ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებულ პრობლემებს და კონფლიქტებს, რომ ნატოს მხრიდან საქართველოს მხარდაჭერა ყოფილიყო ძლიერი. ეს პოზიცია გრძელდება და ნატო ერთგულია იმ გადაწყვეტილების, რომელიც ნატოს წევრი ქვეყნების ლიდერებმა 2008 წლის ბუქარესტის სამიზე მიიღეს, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ქვეყანა აუცილებლად გახდება ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი. მადლობა, ქეთი.